ქობულეთის ტრაგედიის შემდეგ ფეხზე დამდგარი გამოძიება. არასრულწლოვანთან სექსუალური კავშირის დამყარებისთვის ბრალდებული პოლიციამ მხოლოდ ფაქტის გაშუქების შემდეგ დააკავა. ცოტა ხნის წინ მას ბრალდება დაუმძიმდა და ახლა გამოძიება მას თვითმკვლელობამდე მიყვანა საცედავება. მოზარდზე შემზარავი ძალადობის ისტორია, რომელზეც მთელი სოფელი ინფორმირებული იყო და ვიდრე მედიის ყურამდე არ მოვიდა, ყველა სამარისებურად დუმდა. საზოგადოება, სკოლა, პოლიცია, სოციალური მომსახურების სააგენტო შეიძლება ითქვას, რომ 14 წლის გოგოს სიკვდილში ახლა ყველა დამნაშავეა, ვინც იცოდა და არაფერი მოიმოქმედა. ყველაფერი იქიდან დაიწყო, რომ 9 თებერვალს TV25-მა ანონიმურად შეიტყო 14 წლის გოგოს სუიციდის შესახებ ფაქტზე. მუშაობისას კი ბევრი კანონსაწინააღმდეგო გარემოება გამოიკვეთა. ახლა ბაბუა, რომელთანაც გოგო იზრდებოდა, ხელს იმ ბიჭისკენ იშვერს, ვისაც ბრალად არასრულწლოვანთან სექსუალური კავშირის დამყარება ედება. დაკავებულის ოჯახი მომხდარში ბაბუას ადანაშაულებს და აცხადებს, რომ 14 წლის მოზარდმა თავი თვითმკვლელობით ბაბუის ძალადობისგან იხსნა. დედა კი ოჯახის ჩათვლით ყველას უპირისპირდება, მათ შორის სახელმწიფო ინსტიტუციებს. მე ჟურნალისტი თამარ კიკნაძე ვარ და თქვენ უყურებთ გადაცემას პოზიციას. სტუდიაში ჩემთან ერთადაა თიკო აბაშიძე, იალქანის ხელმძღვანელი, ირაკლი შავაძე, ბრალდებულის ადვოკატი, ჩვენ მოგვიანებით ჩაგვერთვება ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის კოორდინატორი თეონა დიასამიძე. გადაცემას კი ანა თავხელიძესთან დიალოგით დავიწყებ. იგი ორგანიზაციის პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის ადვოკატია და როგორც ჩემთვის არის ცნობილი, მეურვის გარდაცვლილი მოზარდის დის ადვოკატიც ამ საქმეში. თეონა, საღამომშვიდობისა, მადლობა ჩართულობისთვის. გესმის თუ არა ჩემი ხმა? ისა, ანა, ბოდიში. მოგესალმებით, მესმის. ანა, მადლობა ჩართულობისთვის და პირველი ზოგადი შეფასებით მინდა დავიწყო, რასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში. ეს არის გულგრილობა, ეს არის არაეფექტური მუშაობა სახელმწიფო ინსტიტუციების მხრიდან, თუ როგორ ახსნი შენ იმას შედეგს, რომელიც საბოლოო ჯამში მივიღეთ და შემდეგ უფრო ჩაუღრმავდები დეტალებს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ცალსახად ადგილი აქვს სახელმწიფო სისტემების გაუმართავობას, რომელიც არ არის პირველი შემთხვევა და ძალიან ბევრ საქმეში სახელმწიფო ხედავთ, რომ არაეფექტურად მუშაობს. როდესაც საუბრობთ და ვახსენებთ სახელმწიფოს, აქ მოვიაზრებთ ყველა იმ უწყებას, რომელიც შემხებლობაშია ბავშვთან და რომელსაც კანონით ევალება ბავშვებთან დაკავშირებით მიიღონ სწორი გადაწყვეტილებები. პირველ რიგში საუბარია პოლიციაზე, საგამოძიებო ორგანოზე, რომელმაც მყისიერი და სწრაფი რეაგირება არ მოახდინა შესულ შეტყობინებაზე, სავარაუდო სექსუალურ ძალადობაზე, რაც გულისხმობს ყველა შესაძლო მტკიცებულების სწრაფად შეგროვებას და საქმის მომზადებას შემდგომი გადაწყვეტილების მიღებისთვის, ასევე შემზღუდავი ღონისძიებების გამოყენებას, რაც არის დაკავების ღონისძიება, ასევე პროკურატურასთან გვაქვს სერიოზული კითხვები, ვინაიდან პროკურორმა ეფექტური ზედამხედველობა არ განახორციელა სისხლის სამართლის საქმეზე, მან არ მიიღო შემაჯამებელი გადაწყვეტილება პირის მიმართ დევნის დაწყების და შესაბამისი შემზღუდავი ღონისძიების გამოყენების თაობაზე. ასევე დღემდე გაურკვეველია, რომ დაზარალებული სტატუსი არ ჰქონდა ბავშვს მინიჭებული, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი დარღვევა ამ ტიპის სისხლის სამართლის საქმეებში და ამის გარდა ძალიან ბევრი პროცესუალური დარღვევა იქნება საქმეში დარწმუნებული ვარ. ჯერ ჩვენ სისხლის სამართლის საქმის მასალებზე სამწუხაროდ ხელმისაწვდომობა არ გვაქვს და დღეს პროკურორისგან მოვისმინეთ პასუხი, რომ ბევრად უფრო სასწრაფო საქმე აქვს გასაკეთებელი, ვიდრე მაგალითად დაზარალებულის უფლებამონაცვლეს ცნობა არის. პროკურატურამ ძალიან კარგად იცის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ როგორც კი დაზარალებულის უფლებამონაცვლედ ცნობენ ვალდებულება ექნებათ გადმოგცენ საქმის მასალები და ჩვენ გვექნება მასალებზე წვდომა და ყველა დეტალს აუცილებლად შევაფასებთ, ყველა იმ დარღვევაზე გვექნება რეაგირება, რასაც სახელმწიფოს მხრიდან ჰქონდა ადგილი. თუმცა მხოლოდ საგამოძიებო ორგანოების და პროკურატურის არაეფექტურობაზე ვერ ვისაუბრებ. ყურადღების მიღმა არ უნდა დაგვრჩეს სოციალური მუშაკი და სოციალური სამსახური ზოგადად, რომელიც დიდი ხანია ჩამოშლილი და ჩამონგრეულია სახელმწიფოში. ჩვენ არ გვაქვს ბავშვთა დაცვის სოციალური სისტემა ქვეყანაში. ჩვენ არ გვყავს სოციალური მუშაკები, არ გვყავს ფსიქოლოგები. ფიზიკურად ვერ მიდიან სოცმუშაკები ძალადობა გამოვლილ ბავშვებთან და სერვის ვერ აწვდიან და არც ეს შემთხვევა ყოფილა გამონაკლისი. ანუ შეგვიძლია ანა ვთქვათ, რომ კი ყველაფერი ამ საქმეში ერთ მთლიან ჯაჭვს ქმნის საბოლოოდ, მაგრამ რომ უფრო ეფექტური მიდგომები სახელმწიფო ინსტიტუციების, ანუ ემსხვერპლა სახელმწიფოს მიდგომებს და დამოკიდებულებებს არაეფექტურ მუშაობას საბოლოო ჯამში მოზარდის სიცოცხლე, რომ დავანებოთ თავი ძალადობას. ეს იქნება არაპროფესიონალიზმი და ზედაპირული შეფასება
ხდება ჩემი მხრიდან, იმიტომ რომ კონკრეტულად რა გარემოებებმა მიიყვანა ბავშვი ამ გადაწყვეტილებამდე, ჩვენ ამას საქმის შესწავლის და ყველა დეტალის და გარემოების შესწავლის გარეშე ვერ ვიტყვით, შესაძლებელია და ამას ვერავინ ვერ გამორიცხავს, ამ წინარე ძალადობის ისტორია იყოს ერთ-ერთი ფაქტორი, სახელმწიფოს მხრიდან არაეფექტური რეაგირება არ დაჯერება ბავშვის და ბავშვის მიმართ უნდობლობის და ეს არის სისტემური პრობლემა. ეს ხდება ყველგან ყოველთვის, რომ ბავშვების ამ ქვეყანაში არ სჯერათ და ფიქრობენ, რომ ბავშვი თუ მიდის პოლიციაში და აცხადებს, რომ მასზე იძალადეთ, ესე იგი ის იტყუება და ბავშვები უბრალოდ არ იტყუებიან, მათ სჭირდებათ, რომ სრულწლოვანმა მოზარდმა დაუჯერონ და გაიზიარონ მათი პრობლემები. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველა გარემოებამ ერთად არაეფექტურმა რეაგირებამ, განცდილმა ძალადობამ სახელმწიფოს უმოქმედობამ გამოიწვია ის ფატალური შედეგი, რაც დადგა, თუმცა ამას მყარი არგუმენტებით ვისაუბრებთ მას შემდეგ და მტკიცებულებებით, რაც საქმის მასალებს გავეცნობით, გამოვიკვლევთ ყველა გარემოებას და აუცილებლად გვექნება შესაბამისი რეაგირება ამაზე. რამდენად მიგიწვდებათ ხელი ამ მტკიცებულებებზე, რომლებიც საგამოძიებო ორგანოებს აქვთ და თქვენ იცავთ დაზარალებულის ოფიციალურად არის სტატუსი ჯერ მინიჭებული არ აქვს, მაგრამ მაინც ინტერესებს და რამდენად გაწვდით ამ ეტაპისთვის არსებულ მასალებს და მტკიცებულებებს პოლიცია თუ პროკურატურა, რაც დღეისათვის არსებობს. რაც გაგიადვილებთ გამოძიებას. ეს მასალები ჩვენ ჯერ არ გვაქვს, როგორც უკვე აღვნიშნეთ, თუმცა ველოდებით, რომ სულ რამდენიმე საათი დარჩა პროკურატურას, რომ მიიღოს გადაწყვეტილება დაზარალებულის უფლებამონაცვლე ცნობის შესახებ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამის გასაჩივრება არ მოგვიწევს და უარს არ მივიღებთ პროკურატურისგან, ალბათ ქვეყნის ისტორიაში და სამართლის ისტორიაში უპრეცედენტო შემთხვევა იქნება თუ უარს გვეტყვის სახელმწიფო დაზარალებულის უფლებამონაცვლე ცნობაზე, თუმცა ცხადია ამაზეც გვექნება აუცილებლად რეაგირება. მას შემდეგ, რაც მივიღებთ სტატუსს, გვექნება მისაწვდომობა საქმის მასალებთან შესაბამისად, მე ამ ეტაპზე გამიჭირდება დეტალებში შევიდე საქმის განხილვაში და ვისაუბრო კონკრეტულ გარემოებებზე, ვინაიდან ამაზე ინფორმაცია არ მაქვს. თუმცა ის რომ სახელმწიფო ეფექტური რეაგირება არ განახორციელა და ის რომ თვითმკვლელობის ფაქტს დაელოდა და ამის შემდეგ მიიღო პირის დაკავების შესახებ გადაწყვეტილება, ეს რომ არაეფექტური რეაგირება არის და ეს რომ არის ჩავარდნა სახელმწიფო სისტემის ბავშვთა უფლებების დაცვის სფეროში და თქვენ ალბათ გახსოვთ 4 წლის ნინოს, ლუკას სირაძის, 16 წლის ბავშვის საქმე, რომელიც ჯარდის შეგროვების დროს დაიღუპა, 11 წლის ბიჭის საქმე, რომელმაც ასევე ასეთი გადაწყვეტილება მიიღო და ასე დაასრულა სიცოცხლე. ეს არ არის ერთეული შემთხვევები, ეს არის გახმაურებული შემთხვევები და ეს სია კიდევ არის ძალიან გრძელი და ამ ბავშვების სიცოცხლეზე პასუხისმგებლობა ეკისრება სახელმწიფოს, იმიტომ რომ სახელმწიფოს აქვს რესურსი, ბერკეტი და ვალდებულება, როგორც ეროვნული, ასევე საერთაშორისო კანონმდებლობით, რომ მოახდინოს რეაგირება უკვე არსებულ ძალადობაზე და მიიღოს ყველა ზომა იმისათვის, რომ ბავშვი შემდგომში არ გახდეს ძალადობის მსხვერპლი, ააცილოს მას ზიანი და უზრუნველყოს მისთვის ყველა შესაძლო სერვისის მიწოდება, რაც ბავშვს ესაჭიროება. ამ და კიდევ ბევრ სხვა საქმეში ამ ვალდებულებებს სახელმწიფო უწყებები უბრალოდ არასრულებენ, იმიტომ რომ ქვეყანაში ბავშვების დაცვა არ არის პოპულარული და ქვეყანაში, როდესაც ბავშვის უფლებებს არ ღვევენ, ამაზე საზოგადოება შესაბამისად არ რეაგირებს და ყველა ხედავს, რომ უბრალოდ შერჩათ მათ ბავშვებზე ძალადობა, ბავშვის უფლებების დარღვევა და მათ ამის გამო პასუხი არავინ მოთხოვა. ამიტომ გრძელდება ეს დაუსჯელობა, ამიტომ გრძელდება ეს ძალადობა და ბავშვის უფლებების დარღვევა. და ალბათ არ დასწრება, სანამ ჩვენ ეფექტურად არ ვიმოქმედებთ. მადლობა ანა, მადლობა. არ ვიცი, ჩვენ ალბათ ხშირად გვექნება ამის შემდეგ კომუნიკაცია, ვიდრე საბოლოო შედეგი დადგება ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით. გადავალ სტუდიის სტუმრებთან. შენთან მექნება შეკითხვა, იმიტომ რომ ანა მახსენეთ თავის საუბარში, რომ სახელმწიფოს საზოგადოებას ყველას არაერთხელ შერჩა მსგავსი ფაქტები. რამდენიმე მაგალითიც მოიყვანა ეხა ანა თავხელიძემ, როდესაც ვერ ვიხილეთ კონკრეტული დამდგარი შედეგი, ვერ ვიხილეთ პირები, ვინც აგო პასუხი კონკრეტულ ჩადენილ დანაშაულზე. თქვენ რა შთაბეჭდილება გრჩებათ და რა შეფასება შეიძლება გააკეთოთ იქედან გამომდინარე, რაც უკვე ცნობილია, შესაძლოა, დადასტურებული ესე სამართლებრივად არ არის, მაგრამ ის რაც უკვე ვიცით და ის რაც უკვე სადავ არის ამ ფაქტების ანალიზის საფუძველზე, ვისი პასუხისმგებლობა დგება ამ შემთხვევაში? უპირველეს ყოვლისა. მივესალმები მაყურებელს. თვითმკვლელობა მაქვს მხედველობაში. კიდევ ერთხელ გამოთქვა მწუხარებას ამ ფაქტის შესახებ და ვფიქრობ, რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება დღეს ესე ვეძებოთ დამნაშავე და თითივიშვილოთ ვიღაცაებისკენ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ დღეს ჩვენ ყველანი ვართ დამნაშავეები და ყველა ვაგებთ პასუხს
ამ თემაზე, რადგან ყველამ აბსოლუტურად ყველამ მივიღეთ ჩვენი პასუხისგებლობა ამ თემასთან დაკავშირებით, რა ჩვენ დღეს ვხედავთ, რომ გაფართოვდა ეს წრე და ყოველ დღე ემატება თითო ინსტიტუცია, რომელმაც არ მიიღო სათანადო ზომები და არ მოახდინა სათანადო რეაგირება. აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ ვიღაცისკენ ვიშვერთ ხელს და კონკრეტულ დამნაშავეს ვეძებთ ამ საქმეში, ვფიქრობ, რომ არაა სწორი და დღეს ჩვენ ყველანი, თითოეული მოქალაქე, რომლებაც ვიცოდით ამ ფაქტის შესახებ, ის იქნება მეზობელი, ნათესავი, ოჯახის წევრი, სკოლის მასწავლებელი, უბრალოდ სოციალური მუშაკი თუ სოციალური აგენტი, დღეს ყველანი უპირობოდ ვართ დამნაშავეები ამ მომხდარი ფაქტის ირგვლივ. კი, უპირველეს ყოვლისა ალბათ ვიდრე კონკრეტულ მე ჩემი სუბიექტური აზრია, რომ ხო უპირველეს ყოვლისა სახელმწიფო ინსტიტუციებს უნდა მოვთხოვოთ პასუხი და შემდგომ კონკრეტულ ადამიანებს, ვინც ორი მხარეა რა, შეიძლება ასე ითქვას, სახელმწიფო და კონკრეტული დანაშაულის ჩამდენილი ამ შემთხვევაში ბატონი ირაკლისთან გადავალ შეკითხვით, თქვენ პირველი როდესაც მოხვედით და ჩვენ ეთერში შემოსვლამდე საუბრობდით ბატონი ირაკლი, საუბრობდით იმაზე რა მტკიცებულებების საფუძველზე დააკავა პოლიციამ ბრალდებული, იმიტომ რომ თუ კი ქონდა არაფერი არ შეცვლილა მთელი ამ ხნის განმავლობაში, გარდა იმისა, რომ მედიამ გაიგო და ამაზე საჯაროდ დაწერა. რა შეგიძლიათ თქვათ თქვენ აი ამ პირველი შეფასება თქვენი რა იქნება ამ ფაქტის ირგვლივ? დიდი მადლობა პირველ რიგში მინდა უაღრესად დიდი მწუხარება გამოთქვა მომხდარი ფაქტის გამო და არა მხოლოდ ადვოკატმა, როგორც მოქალაქემ და მე კიდევ ერთხელ ვაცხადებ, რომ საჭიროა სწრაფი, ეფექტური და მიუკერძოებელი გამოძიების ჩატარება იმისათვის, რათა დადგინდეს რამ განაპირობა ის სიტუაცია, რაც მივიღეთ. ეხლა რაც შეეხება წინა გამოსვლით ქალბატონ ანა თავხელიძეს, მე მას დავეთანხმები იმაში, რომ სახელმწიფო ინსტიტუციები არაეფექტურად მუშაობენ, თუმცა მისი შეფასება და მისი განცხადება თითქოს სექსუალური ძალადობის ფაქტთან დაკავშირებით ვიტყოდი, რომ არის უპასუხისმგებლო და არაკომპეტენტურობის გამოხატულება, გამომდინარე იქედან, რომ თუკი თვითონ არის სპეციალობით იურისტი, ბუნებრივია ბრალდების მხარემ პროკურატურამ გააკეთა განცხადება და საუბარია, რომ გამოძიება დაიწყეს და დღესაც ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი დაკავებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 140 მუხლით, რაც ბუნებრივია გამორიცხავს რაღაც ძალადობრივ ქმედებას ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის მხრიდან, რომ არანაირ ძალადობას ადგილი არ ქონია, ამას მოწმობს თავად ის ფაქტი, რომ შემაკავებელი ორდერიც კი არ ყოფილა გამოცემული და სამწუხაროდ საქართველოს სახალხო დამცველმაც თავის ახაპარატის გვერდზე გააკეთა განცხადება, სადაც რაღაც თითქოს და მომხდარ სექსუალურ ძალადობასთან არის დაკავშირებული. ელემენტარულად ადამიანები თუ კი განსხვავებას ვერ აკეთებენ სისხლის სამართლის კოდექსის 140 მუხლსა და სექსუალურ ძალადობას შორის, ასეთ შემთხვევაში მათ სასურველია, რომ არ ისაუბრონ მსგავს საკითხებზე, მით უმეტეს მაშინ, როცა ქალბატონი ანა თავხელიძე აცხადებს, რომ ჩვენო არ ვიცნობ საქმის მასალებს, შეიძლება საქმის მასალებს არ იცნობდე, მაგრამ იცის ფაქტი, რომ რა ფაქტით იყო დაწყებული გამოძიება და რა მუხლით არის ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი დაკავებული. ბუნებრივია მე რა მინდა თქვა, ის რომ საზოგადოებრივი ინტერესი არის ძალიან მაღალი, არის ძალიან კარგი, უნდა იყოს ეფექტური გამოძიება და არა ისეთი, რასაც სამართალდამცავი ორგანოები აწარმოებდნენ ამ კონკრეტულ საქმეზე. მე შემიძლია ვისაუბრო ხარბეზებზე და არ იქნება პრობლემა თუ კი ქალბატონ ანას ექნება სურვილი და ეს რაც უფრო მეტი კვალიფიციური იურისტი ჩაერთვება, არა ესე ზოგადად და ზეპირად რაღაც განცხადებების დონეზე კი არ უნდა ისაუბროს, კვალიფიციურად რომ საუბარი იქნება, როცა საზოგადოება მიეჩვევა იმას, რომ კვალიფიციურად ისაუბროს, ფაქტებზე დაყრდნობით ისაუბროს და ისეთი განცხადებები მტკიცებულებებზე რომ ვისაუბროთ, ან დაკავების მომენტში რა წარუდგინა პოლიციამ, რის საფუძველზე დააკავეს, რა იმიტომ რომ დიდი ხანია ოჯახი ელოდება. მეორე მომენტზე მინდა გავაკეთო განცხადება, თითქოს პრესამ რომ გაიგო, ეს ასე არ არის, რომ არ მომხდარიყო ბავშვის გარდაცვალება, მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს არავინ დაიბარებდა ბრალის წარსადგენად, მე შევეცდები ძალიან მოკლედ მოვყვე საქმის ფაქტობრივი გარემოებების შესახებ, თუმცა ბუნებრივია თუ იქნებოდა იმის საშუალება, რომ უფრო მეტი დრო მქონოდა, უფრო მეტი ინფორმაციას მივაწვდი საზოგადოებას რეალურად რა ხდება ამ კონკრეტულ საქმეში, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ის რაც ქალბატონმა ანა თავხელიძემ თქვა სახელმწიფო ინსტიტუციების არაეფექტურ მუშაობასთან დაკავშირებით, ამაში ბატონო ვეთანხმები და ეს პრობლემა ნამდვილად არის. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულ ფაქტს, ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი როცა დაიბარეს პირველად საგამოძიებო ორგანოში, ბუნებრივია რომ მივედით იქ ვიღაცებს არ მოეწონათ რომ ის იყო ადვოკატთან ერთად. ანუ ეს პრობლემაც არ, მაგრამ ეს ნაკლებად მნიშვნელოვანია. ვიღაცებს ვის ბატონო ირაკლი? პოლიციაში, დიახ.
ანუ უთხრეს ესეთი რამე რომ შენ თუ მართალი იყავი ადვოკატი რად გინდოდა. ნუ ეს უმნიშვნელოა და ამაზე დროს არ დავკარგავ. ფაქტობრივად ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს უთხრეს რომ უნდათ მისგან ნიმუშის აღება, ნერწყვის ნიმუშის. მიუხედავად იმისა რომ დაცვის მხარეს უფლება ჰქონდა არ მიგვეცა ნებაყოფილობის ნერწყვის ნიმუში, ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი თავს მიიჩნევდა უდანაშაულოდ და მან ნებაყოფილობით მისცა ნერწყვის ნიმუში. სხვა შემთხვევაში გამოძიებას დაჭირდებოდა მიემართა სასამართლოსათვის, მიეღო ნებართვა და აიღო, მაგრამ ეს არ მოხდა. შემდგომ საგამოძიებო ორგანომ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს უთხრა რომ სურვილი ჰქონდათ მისი გამოკითხვის. ჩვენი პასუხი იყო ბატონო ჩემო, რომ ჩვენ არ ვიყავით გამოკითხვის წინააღმდეგი, მაგრამ გამოკითხვა უნდა მოხდარიყო მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით, რაც აბსოლუტურად ნორმალური შემთხვევაა და არც ერთი სამართალმცოდნე არ იტყვის რომ ეს არასწორია. მისი შემდგომ ჩვენ ვუთხარით გამოძიებას, თუ კი რაიმე საგამოძიებო მოქმედება იქნება ნივთი ამოსაღები, რაღაც ახალი ნიმუში, ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ დროს გამოცხადეთ და ამ საგამოძიებო მოქმედებაში მივიღოთ მონაწილეობა. ოჯახი ამბობს ბატონო გიორგი რომ ექსპერტიზის დასკვნა დღემდე ვერ მიღეს ორ წელს. გავყვეთ ფაქტობრივ გარემოებებს. ამის შემდგომ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი არავის დაუბარებია საგამოძიებო ორგანოებში. ეხლა რაც შეეხება გამოძიების ხარვეზებს, კიდევ ერთხელ ვამბობ და აბსოლუტურად ის რაც ტელევიზიები თუ ვრცელდება, რასაც ჟურნალისტები ავრცელებენ, რასაც საზოგადოება აღშფოთებულია და ზოგჯერ საუბარია გაუპატიურებაზე, ზოგჯერ საუბარია სექსუალურ ძალადობაზე, ეს აბსოლუტურად არაკომპეტენტური შეფასებებია, სიმართლესთან შეუსაბამო ინფორმაციებია და ეს ასე არ არის. ასევე მინდა ვთქვა, მე ვიცავ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის ინტერესებს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე წინააღმდეგი ვიყო იმის, რომ უნდა დადგინდეს ჭეშმარიტება ამ საქმეზე, თუ კი დადასტურდება მისი ბრალეულობა, ყველამ პასუხი უნდა აგოს და იმ ძალადობრივ ფაქტებთან დაკავშირებით კიდე ეფექტური გამოძიება უნდა ჩატარდეს. მაგრამ საუბარი არის რაზე? ანუ როცა საუბარი ერთი წუთი პროკურატურა მუხლი წაუყენა უპირველეს ყოვლისა არასრულწლოვანთან სექსუალური შეღწევის ბრალდებით. იქ არ მახსოვს თუ არ ვცდები 115 თუ 140 მუხლი არ ვიცი. რის საფუძველზე მაშინ თუ კი ხელჩასაჭირდა გქონდა შესაძლოა ოჯახამდე ექსპერტიზის დასკვნა არ მივიდა, მაგრამ გეტყვით. ეხლა ქალბატონი ანა თავხელიძე რო საუბრობდა რომ რაღაც არ თავხელიძეს დავანებოთ ბატონო. ნებისმიერი როცა საუბრობს ანა თავხელიძეს დავანებოთ და ნებისმიერი ბევრი აკეთებს განცხადებას რომ მათო თავის დროზე არ დააკავეს. ელემენტარულად ადამიანებო თუ გინდათ სამართლებრივ სახელმწიფოში ცხოვრება, პირის დაკავებისათვის აუცილებელი არსებობდეს დასაბუთებული ვარაუდის დონეზე მტკიცებულებათა ერთობლიობა. ეს მტკიცებულებათა ერთობლიობა არათუ მაშინ არ იყო, დღესაც როცა ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი დააკავეს, არც ახლა არ არის, იმიტომ რომ მას შემდგომ მათ არ მოუპოვებიათ ბიოლოგიური ექსპერტიზა დანიშნული აქვს და პასუხი არ აქვს. ეხლა საქმეში არის 3 გამოკითხვის ოქმი არასრულწლოვანი ბავშვის. ეს 3-ვე გამოკითხვის ოქმი არის ურთიერთსაწინააღმდეგო არსებითად განსხვავებული ჩვენებები. პლუს ამას კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ დასაბუთებული ვარაუდის დონეზე მტკიცებულებათა სტანდარტი არ იყო, მაგრამ რადგან ბავშვი გარდაიცვალა და ის ფაქტი, რომ ის რაც საგამოძიებო ხარვეზებზეა საუბარი და რასაც ამ შემთხვევაში ვეთანხმები ქალბატონ ანას, რომ სოციალური სამსახური, ანუ სოციალური მუშაკი უნდა ყოფილიყო ჩართული ფსიქოლოგი, ადვოკატი და მით უმეტეს მაშინ, როცა ბავშვს აღენიშნებოდა ფიზიკური დაზიანებები, ექსპერტიზაც არის ჩატარებული, სადაც ეს ფიზიკური დაზიანებების ლოკალიზაცია აღწერილი და 3-ვე გამოკითხვაში ყოველთვის რამოდენიმეჯერ უსვა მეკითხვას და ამბობს, რომ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს არც ფიზიკურად, არც ფსიქოლოგიურად და არც სექსუალური ხასიათის ძალადობა არ განუხორციელებია. ის თქვენ გაქვთ თან ექსპერტიზის დასკვნა, რომლითაც დასტურდება, რომ გოგონა იყო სასტიკად ნაცემი და მასზე იყო განსხვავებული ფიზიკური ძალადობა. ამ ექსპერტიზაში არაფერი წერია, თუნდაც ის, რომ შეუძლებელი იყო სექსუალური კავშირის არსებობის ან არარსებობის დადგენა კონკრეტულ რაღაც პასუხი მას უნდა ქონოდა. გეტყვით პატივცემულო, როდესაც 3-ჯერ არის გამოკითხული ბავშვი, 3-ვე გამოკითხვისას ის ამბობს, რომ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს მის მიმართ არ განუხორციელებია არც ფსიქოლოგიური, არც ფიზიკური და არც სექსუალური ხასიათის ძალადობა. შესაძლოა ნებაყოფლობით იყო სექსუალური კავშირი, მაგრამ არასრულწლოვანთან ესეც დანაშაული. არა, გასაგებია, კი ბატონო, მაგაში მოგყვებით მაგ ლოგიკაში, 16 წელს მიუღწეველ პირთან 16 წლის შესრულებას ერთი დღე რო აკლდეს და თუნდაც მისი ნებაყოფილობით დამყარდეს სექსუალური კავშირი, ეს არის დანაშაული, მაგრამ ერთი დღის შემდეგ თუ 16 წლის იქნება, არ არის დანაშაული. ახლა იმისათვის რომ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის ბრალეულობა დადგინდეს. ამისათვის აუცილებელია რომ დადგინდეს. ერთი, რომ მას ქონდა სექსუალური ისა 16 ერთი წუთი ექსპერტიზა საგამოძიებო პროკურატურას გეტყვით პატივს არა გვაცალეთ
ორი მომენტია, რომ ბრალეულობა დადგინდეს. პირველი, უნდა დადასტურდეს, რომ მან 16 წლის მიუწეველ პირის ხეულში შეაღწია, ეს უნდა იყოს დადასტურებული ფაქტი და მეორე, უნდა დადასტურებული იყოს, რომ მან წინასწარ იცოდა, რომ პირი, რომელთანაც მას მსგავსი ქმედება ჰქონდა, იყო 16 წელს მიუწეველი. არა, თუ გინდათ, ამასაც გავყვეთ და ასაკი იცოდა თუ არა, ამაზეც ვისაუბროთ, მაგრამ ჩემი ინტერესი დღეს საჯარო ინტერესი ის კი არ არის, ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის ინტერესები დაიცვა. ამას მე სასამართლო პროცესებზე გავაკეთებ. ჩემი ინტერესი არის ის, რომ რასაც სახელმწიფო ბრალდებას თავაზობს, რაღაც ფანტაზიით შექმნილი, თითქოს და ჩემმა დაცვის ქვეშ ყოფა მიიყვანა თვითკვლევობამდე, თუ დრო იქნება ამაზეც ვისაუბრებ და ამას მე მინდა გადავიდე მანამდე თუ შეიძლება ხოს თავისუფალ ბატონო ერეკლი მე მაინტერესებს თქვენ ამბობთ აღნიშნეთ უკვე რომ სამჯერ სხვადასხვა ჩვენება მისცა არასრულწლოვანმა თქვენი ინტერესების სფეროში არ შედიოდა რომ მოგეთხოვათ ფსიქოლოგი ჩართულიყო გამოკითხვის პროცესში და შემდგომ კიდევ ფსიქოლოგი დანიშნულიყო არასრულწლოვანთან რომ ის სიზუსტეები ქონოდათ ხელთ რა სიზუსტეებზეც ახლა არის საუბარი და სამწუხაროდ არ გვაქვს რეალური თქვენ პატრიცემულო ეთყობა არ ხართ იურისტი და ხართ არაკომპეტენტური ამ საკითხებში და რატომ? ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი დაბარებული იყო მოწმის სტატუსით. ჩვენ არ ქონდა საქმის მასალებთან წვდომა. ჩვენ არ ვიცოდით რა ჩვენებები ქონდა მიცემული გამოკითხების დროს არასრულწლოვანს. ესწრებოდა თუ არა ადვოკატი, ესწრებოდა თუ არა ფსიქოლოგი, მასთან მუშაობდა თუ არა ფსიქოლოგი. ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს რომ აუღეს ლეწვის ნიმუში, ეს იმას ნიშნავდა რომ ეჭვები იყო ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის მიმართულები და ანუ ჩვენ პროცესები როგორ განვითარდა ამას ჩვენთვის ეს ყველაფერი არ მნიშვნელოვანია ჩვენ შვილები გვეზრდება გეტყვით პატრიცემულო გეტყვით უნდა ვიყოთ სისხლის სამართლის მასალები გადმომეცამე დღეს მაგრამ სანამ სისხლის სამართლის საქმის მასალები მე გადმომეცემოდა მანამდე ხო ვაკეთებდი განცხადებას მე ხო არ ვიცი რეალურად რა მოხდა მე ვაფასებ მტკიცებულებებს რა არის საქმეში მე შემიძლია ერთმნიშვნელოვნად თქვა რომ მიუხედავად იმისა რომ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი დააკავეს დღესაც დასაბუთებული ვარაუდის დონეზე არ არსებობს მტკიცებულებათა სტანდარტი, მაგრამ სანამ მე საქმის მასალებს გავეცნობოდი, სანამ დღეს გამომცემდნენ, მე ვახმოვანებდი ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის მიერ მოწოდებულ ინფორმაციას. გუშინ მოვისმენთ ინფორმაცია, რომ გავლენები ქონდა, კავშირები ქონდა პოლიციაში, ბრალდებულს და სწორედ ამიტომ მიიჩქმალებოდა ძალიან ბევრი ფაქტი და რაღაცა არ მიეცემოდა ობიექტური მსვლელობა. ეს ვერსიაც მოვისმინეთ. კი ბატონო, ყველა ვერსიას აქვს არსებობის უფლება, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა გითხრა, რადგან საზოგადოებრივი ინტერესი არის ძალიან მაღალი. მე იმაზე არ ვსაუბრობ, რომ საგამოძიებო ორგანოებმა რაღაც სწორად გააკეთეს. ძალიან არასწორად გააკეთეს და ერთ ძალიან მნიშვნელოვან მომენტს გეტყვით. მობილური ტელეფონი, რომელიც დედას ჰქონდა ბავშვის ნაჩუქარი და რომელსაც ბავშვი სარგებლობდა, არ არის ამოღებული და მობილური ტელეფონი მოიკითხეს ბავშვის გარდაცვალების შემდეგ. ბავშვის ძმა არის დაკითხული და ამბობს, რომ მისდა ჩამოართვა ტელეფონი და დაკარგა. როგორ შეიძლება ეს ტელეფონი დღემდე ამოღებული არ იყოს, იმიტომ რომ ეს ხომ მნიშვნელოვანი ინფორმაციებს შეიცავდა. ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს, არ დაუკარგავს ტელეფონი. ჩვენ ხო შეგვეძლო გადაგვეგდო, გადვენადგურები არ გვიქნია. კიდევ ერთ მომენტს გეტყვით, ქალბატონი ანას გასაგონად მინდა თქვა, ჩვენ ვიცოდით რომ 140 მუხლით იყო გამოძიება დაწყებული, რომელიც 7-დან 9 წლამდე თავისუფლების საკვეთას ითვალისწინებს. ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი არ დამალულა, გამოცხადდა თანამშრომლობდა, როცა ბავშვი გარდაიცვალა, მას შემდგომაც არ ქონია მიმალვის ცდელობა და იცით რატომ დააკავეს ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი? იმიტომ რომ სახელმწიფომ ის თავისი სახელმწიფო ინსტიტუციებმა რომ თავის დროზე ვერ გამოიჩინეს სათანადო ყურადღება. შანტაჟებდა გოგოს დედაც კი ამბობს თურქეთიდან ჩამოსული რომ ბიჭი მე მწერდა და მას შანტაჟებდა, მემუქრებოდა რომ არ მისულიყო. გამომეტანა სარჩელი. ქალბატონი ანა გვერდება თქვენთან და ისევ გამოპასუხება. ქალბატონო ანა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ და შეგიძლიათ ისაუბროთ. დიახ, რო გავიგო რა საუბრობს? ის მისხო ჩემი ხმა. დიახ, შეგიძლიათ ისაუბროთ, დიახ. დიახ, პირველ რიგში მადლობა რომ მომეცით კიდევ ჩართვის საშუალება. ჩემს კოლეგას პირველ რიგში ვთხოვ რომ ეთიკურობა გამოიჩინოს, იმიტომ რომ ის შეფასებები, რაც ჩემთან დაკავშირებით გააკეთეთ, ეთიკის ნორმებს არ ღვევთ და შეგახსენებთ რომ ადვოკატთა ასოციაციის ეთიკის კომისია არსებობს, სადაც აუცილებლად მივმართავთ ამ განცხადების გამო მოვითხოვთ რეაგირება თქვენთან დაკავშირებით. ეს ერთი, მეორე რაც შეეხება სექსუალურ ძალადობასთან დაკავშირებით, მე არ ვიცი თქვენ ბრძანდებით თუ არა ბავშვთა უფლებებში სპეციალიზებული ადვოკატი საქართველოს კანონმდებლობით, ძალიან
ძალიან დიდი ხანია მე პირადად ვარ და ძალიან დიდი ხანია სექსუალური ძალადობის საქმეებზე მუშაობ. არ ვიცი ეთყობა არ იცნობ საერთაშორისო პრაქტიკას და საერთაშორისო ტერმინოლოგიას სექსუალურ ძალადობასთან დაკავშირებით და აქ თქვენ მაყურებლებისთვის და მსმენელებისთვის რომ გაგებადი იყოს რას ნიშნავს სექსუალური ძალადობა და მათ შორის ჩემი კოლეგისთვისაც განმარტავ რომ სექსუალური ძალადობა არის ზოგადი ტერმინი რომელიც მოიცავს რამდენიმე ტიპის კერძოდ 3 სახის სექსუალურ ძალადობას ეს არის გაუპატიურება, სადაც ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით არის ფიზიკური ძალის გამოყენება, სავალდებულო ძალადობის მუქარა ან უმწეო მდგომარეობა. მეორე ეს არის ძალადობის გარეშე, მაგრამ ასაკობრივი ზღვარი, როდესაც არ არის დაცული, ანუ 16 წლამდე პირის მიმართ, როდესაც ხდება და ესეც არის სექსუალური ძალადობა, ოღონდ ზოგადი ტერმინი არის ბატონო ადვოკატო და მესამე შემთხვევა ეს არის კონტაქტი, როდესაც არ ხდება, ეს არის გარყვნილი ქმედება, რომელიც ასევე სექსუალურ ძალადობას წარმოადგენს, მიუხედავად იმისა, რომ წმინდა გაგებით ფიზიკური ძალის გამოყენება არ ხდება და უფრო მეტიც ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს განმარტებით ლანსაროტის კონვენციის მიხედვით, რომელიც საქართველოსთვის შესასრულებლად სავალდებულოა და ალბათ ნორმატიული აქტების იერარქია კარგად იცით პატივცემულო კოლეგა, ასევე გეცოდინებათ, რომ სექსუალური ძალადობა არის უბრალოდ გაუპატიურება, არის ისეთი შემთხვევები, როდესაც თანხმობა არ არსებობს და ჩვენი კანონმდებლობა ამ ნაწილში არის ხარვეზიანი და საჭიროებს გამოსწორებას და ერთ-ერთი მოთხოვნა არასამთავრობო სექტორის არის ის, რომ გასწორდეს ეს ხარვეზი გაუპატიურების დეფინიციაში, ამიტომ როდესაც საუბრობთ რომელიმე ადვოკატის და ასევე თქვენ აღნიშნეთ სახალხო დამცველის არაკომპეტენტურობა, ძალიან კარგად გაეცანით სექსუალური ძალადობის ტერმინოლოგიას და ეთიკური ტერმინები გამოიყენეთ კოლეგების შეფასებით, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვენს განცხადებებს არ ვეთანხმებით, მაღალი ეთიკურობით გამოვირჩევით და თავს ვიკავებთ, იმიტომ რომ ადვოკატები და პროფესიონალი ადვოკატები ასე მუშაობენ. მადლობა, მე ცოტა შეიცვალა, მე მგონი თემა გადავწვდით და 140 მუხლის დეფინიცია არ მე მოიცავს. მიჩვენია რომ თემაზე ვისაუბროთ, რისთვისაც ამ სტუდიაში ეთანხმებით, რომ ფიზიკური ძალის გამოყენებას არ მოიცავს, მაგრამ სექსუალურ ძალადობას წარმოადგენს ეროვნული და საერთაშორისო სტანდარტით. და სარწელია სექსუალური ძალადობას წარმოადგენს. 140 თავისუფლების წინააღმდეგ მიმართული დანაშაული. ერთი წუთით პატივცემულო, ერთი წუთით, მაშინ შეკითხვა მაქვს თქვენთან. თუ კი თვლით, რომ 140 მუხლით გათვალისწინებული დისპოზიცია მოიცავს სექსუალურ ძალადობას, მაშინ რატომ არ ხდება შემაკავებელი ორდერის გამოცემა, როცა გამოძიება იწყება 140 მუხლით? ამაზე მიპასუხეთ. ადვოკატო, ეს შეკითხვა ჩემთვის არ უნდა დაგესვათ, იმიტომ რომ ეს გარემოება მე აღვნიშნე, რომ შემზღუდავი ღონისძიება რომ არ გამოიყენა პოლიციამ, ამიტომ დაარღვია მისი ვალდებულება. სხვა შემთხვევაში არის ოდისმე გამოყენებული. საკავების ღონისძიება არ გამოიყენა. გეთანხმებით, უნდა გამოიყენებინა შემაკავებელი ორდერი, უნდა გამოიყენებინა. არა, თუ ჩემს კოლეგას სურვილი ექნება, მაშინ ცალკე მოგვიწვეთ და ამ თემაზე ვისაუბროთ. ცალკე თუ მობრძანდებით, მარტო ამ თემაზე მე მინდა ვისაუბროთ. ციალას თიკოსთან გადავიდე შეკითხვით მაპატიეთიკო. ანუ აქ სხვადასხვა ინსტიტუციების როლზე და მნიშვნელობაზე ვსაუბრობთ, რომელთა დანაშაულიც იკვეთება და დღეს რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ ერთობლივი მიმართვაც გაავრცელა და კატეგორიულად სთხოვს სახელმწიფოს, რომ აი ამ მთელს ამ ჯაჭვში და მომხდარში დამნაშავე ყველა პასუხისგებელი რგოლი, ყველა ინსტანციაში იყოს გამოძიება ეფექტური და დამნაშავე პირები, ვისაც ხელეწიფებოდა უკეთ ის რომ ეს შედეგი არ დამდგარიყო, აი მაგონ პასუხი ხო გამოიკვეთოს დამნაშავე და მიეცეს კონკრეტულ პასუხისგებაში, მათ შორის სოციალურ სამსახურზე მოდის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და თქვენ ახსენებდით რომ ქალბატონი ბაჯელიძე, რომელიც ფიგურებს ამ საქმეში და რომელსაც არ ვიცი, მე მტკიცებით ფორმაში ამას ვერ ვთქვი, მაგრამ ხარე, დედა, ოჯახი ყველა ამას ამბობს, რომ მას ჰქონდა ურთიერთობა ამ აგენტთან, მას ჰქონდა მის შვილთან უпростоრად უკვე გარდაცვლილთან და აკისრებს პასუხისგებლობას. თქვენ ამბობთ, რომ ის იყო აგენტი და არა სოციალური მუშაკი და მას არ ჰქონდა კომპეტენცია ამ შემთხვევაში, რომ ემუშავა მოზარდთან. ანუ რეალურად რა შეუსაბამობა დაინახეთ თქვენ ამ ფაქტში და ალბათ არ ვიცი, ესეც ძალიან დიდი ხარვეზია მაშინ ჯანდაცვის სისტემის. დღეს მოვისმინეთ განცხადება, როცა დედა ამბობს, რომ ქონდა ურთიერთობა, ანუ კავშირი სოციალურ აგენტთან და ჩვენ ვიცით ყველა
და ჩვენ ვიცით ყველამ აბსოლუტურად რომ აგენტი აფასებს ოჯახის სოციალურ მდგომარეობას და მუშაობს ქულების შეფასებაზე. აქედან გამომდინარე მიჩნდება კითხვა რომ ამ ბავშვთან მიმართებაში ყველა იყო ჩართული აბსოლუტურად ყველა ინსტანცია და ყველგან ჩანს სახელმწიფოს არაკომპეტენტურობა. რა შუაში აგენტი, სოციალური მუშაკი სად არის, რატო არ იკვეთება, რატო არ ჩანს საერთოდ არ ფიგურირებს სოციალური მუშაკი ამ შემთხვევაში აგენტი აბსოლუტურად არაფერზე არ იქნება პასუხისმგებელი, მისი ერთ-ერთი დავალება შესაძლებელია ყოფილიყო, რომ დროულად მიეწოდებინა ეს ინფორმაცია შესაბამის უწყებებთან და ეგ კიდევ დგება, რა თქმა უნდა, ის საკითხი, რომ რატომ არ იმოქმედა თავის დროზე და რატომ არ მოითხოვა ამ ბავშვის დაცვა, თუ დედისგან ქონდა მსგავსი ინფორმაცია უკვე მიღებული, მაგრამ სოციალური მუშაკი სად არის? სად ხედავთ ჩვენ სოციალურ მუშაკს? ეს კითხვა დავსვათ ხალხო, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ჩვენ დირექტორიც გამოდიოდა და აცხადებდა, რომ სოციალურ სამსახურს იგი დაუკავშირდა და მას ბავშვთან ქონდა ურთიერთობა. იცით რა არის? ძალიან ბევრი არათანმიმდევრული საკითხი გაჟღერდა დღეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია გვესმის და ესე თითის გაშვერა ვიღაცისკენ მართლა შეუძლებელია, იმიტომ რომ ყველაფერი საჭიროებს ღრმა მოკვლევას, იმიტომ რომ შესაძლებელია იმ სკოლაშიც კი იყოს ჩართული სოციალური აგენტი და არა სოციალური მუშაკი და მართლა ვერ ხვდები სად გაქრა სოციალური მუშაკი, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის რომ კადრების ნაკლებობა აქვს, გვესმის რომ სახელმწიფოს ამ კუთხით სერიოზული სამუშაო აქვს, არ ვიცი აი როგორ შეიძლება იმ ხალხობულებს ყავდეს ერთი სოციალური მუშაკი, რომელსაც უწევდეს ყველაფერზე პასუხისგება. მე ისიც კი მეწოდება ამ ყველაფრისთვის, იმიტომ რომ სისტემა წირავს ეხა ამ შემთხვევაში გაწირულია, იმიტომ რომ პასუხი უნდა ააგოს ამ შემთხვევაზე, თუ რატომ არ მოხდა დროული და სწორი რეაგირება, მაგრამ ამ ლოგიკით ეხა რასაც იურისტები მიყვებიან, რაც მტკიცებულებები არსებობს, ისიც კი არ დგინდება სამართლებრივად და ოფიციალურად, იყო თუ არა სექსუალური ძალადობა უკვე გარდაცვლილ გოგონაზე, ან უბრალოდ სექსუალური კავშირი არასრულწლოვანთან. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ალბათ პოლიციამ ისევ არ ჩათვალა სავალდებულოდ, რომ სოციალური მე ძალიან მეწოდება ეხა გარდაცვლილი, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ყველა ვცდილობთ თავი ვიმართლოთ და დამნაშავე გამოდის მხოლოდ არასრულწლოვანი. ძალიან მეწოდება. მე მეწოდება ჩემი შვილები, რომლებიც ამ ქვეყანაში უნდა იცხოვრონ და ნებისმიერი შემთხვევის დროს მე ვიცი, რომ ეს საზოგადოება ადგება და უბრალოდ ხელს შეახოცავს მას, იმიტომ რომ ის გაჩუმებულია და გარდაცვლილია, ის საკუთარ თავს ვერ დაიცავს, მაგრამ როცა ქონდა შესაძლებლობა საკუთარი თავი დაეცვა, როცა ქონდა შესაძლებლობა რომ მოგვესმინა მისთვის ჩვენ ზრდასრულებს, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ვიცით საერთაშორისო დონეზეა ეს, რომ ჩვენ ვიცით რომ ბავშვი სექსუალურ ძალადობას და სექსუალურ ურთიერთობას არ იტყუება. შეიძლება რაღაცები გაამრავალფეროვნოს, რაღაცები დაამატოს, მაგრამ ფაქტს თვითონ არ იტყუება და ამაზე საჭირო იყო მუშაობა, მაგრამ არ ვიმუშავეთ და არ გავაკეთეთ არაფერი. საზოგადოებამ როგორი რეაგირება მოახდინა? მე ამ საზოგადოების პასუხისმგებლობაზე მინდა ვესაუბრო თეონა დიასამიძეს, რომელიც ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის კოორდინატორია და იგი გვერდება ახლა ეთერში. საღამომშვიდობისა თეონა, გესმის ჩემი ხმა? მივესალმებით ხმისმეტელებს. მადლობა თეონა ჩართულობისთვის. პირველი რაც მე პირადად ძალიან ცუდად მომხვდა ყურში, მას შემდეგ რაც ეს ამბავი გავიგეთ, იყო საზოგადოების დამოკიდებულება, როგორც აღმოჩნდა, მას შემდეგ რაც ფაქტი დადგა, რომ გოგონამ თვითმკვლელობასთან, ანუ ეს ფაქტი უკვე იყო, მე ალაპარაკდა მთელი სოფელი, მე დაგვიკავშირდა ჩვენი წყაროც ანონიმურად და მე გვაცნობეს ამ ყველაფრის შესახებ. სად არის ამ დროს საზოგადოება, ხო? აი ამ ნაწილზე და ამ პრობლემაზე მინდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ანუ სტერეოტიპების, მენტალიტეტის მსხვერპლიც ალბათ არის სხვა დანარჩენ ყველაფერ დანაშაულებრივ გარემოებებთან ერთად 14 წლის გოგონა. რა შეფასება შეგიძლია მისცე შენ ამ ამბავს, იმიტომ რომ დედაც და ყველა ამბობდა, რომ აი ამ სექსუალური კავშირის შესახებ რომ გაიგო ოჯახმა, ბაბუამ, ბიძიებმა და მოკლედ ნათესავებმა, მერე დაიწყო ძალადობა ამ გოგონაზე, აი ამ რომ აი ბრჭყალებში ვამბობ, მოეჭრა თავი საქვეყნოდ. დიახ. აბსოლუტურად სწორი კუთხით დანახული საკითხია და ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა თავიდან მომდა პასუხისმგებლობა სწორედაც რომ საზოგადოების ამგვარ რეაქციაზე ეკისრება თავად სახელმწიფოს, იმიტომ რომ დღეს ზოგადად ძალადობასთან დაკავშირებით გავრცელებული პრაქტიკა ზოგადად საქართველოში არის ესეთი და ამდაგვარი. იმიტომ რომ ამგვარ დანაშაულებზე მართლმსაჯულება რიგ შემთხვევაში ძალიან მოძველებული და დისკრიმინაციული მიდგომებით ასე ვთქვათ ხელმძღვანელობს და საზოგადოებაც უფრო ამჭრილით ხედავს აღნიშნულ ფაქტებს. თუმცა ამ კონკრეტულმა საქმემ დაგვანახა, რომ საზოგადოება მაინც
ერთიანია და ის ესე ვთქვათ გმობს აღნიშნულ ფაქტს იმის შესახებ, რომ სახელმწიფომ არ მოახდინა დროული და ეფექტიანი, ესე ვთქვათ, მზრუნველობა და ყურადღება აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით. თუმცა მე ვფიქრობ, რომ არანაკლებ დანაშაულია ისიც, ვინც იცოდა და არაფერს აკეთებდა, ხო, რომ გოგონაზე თვეების განმავლობაში ძალადობდა ფიზიკურად ოჯახის წევრები თუ ნათესავები ძალადობდნენ. დიახ, თუმცა ფაქტის გაჟღერების შემდეგ ფაქტია, რომ საზოგადოება ერთსულოვანია იმ ნაწილში, რომ სახელმწიფო იყო ძალიან სუსტი და აღნიშნული ტრაგიკული შემთხვევა ნამდვილად მძიმე გამოვლინება, როდესაც სახელმწიფო იყო სრულიად უმოქმედო, რომლისთვისაც არასრულწლოვანის ინტერესები არ იყო უპირველესი საზრუნავი და მიუხედავად არაერთი ესე ვთქვათ რეფორმისა, მოზარდთა საჭიროებები მუდმივად არის უგულებელყოფილი ამ ქვეყანაში. ნაცვლად იმისა, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს ზოგადად არასრულწლოვანების მხარდაჭერისა და დაცვის სპეციალური მიდგომები გამოძიების პროცესში განსაკუთრებით, ხო? იგი საკუთარ როლს, საკუთარ თავს ძალიან ვიწრო პასუხისმგებელი პირის გამოვლენებაში ხედავს და სამწუხაროდ არაერთი შემთხვევა ჰქონდა, როდესაც არასრულწლოვანები თვითმკვლელობით დაასრულეს, ასე ვთქვათ, სიცოცხლე და ან უმძიმესი შედეგი დადგა მსგავს საქმეებთან დაკავშირებით. გარდა ამისა, არ არსებობს ქმედითი დაცვის და დახმარების სერვისები, რომელიც მისაწვდომი იქნება განსაკუთრებით ესეთი სერვისები, ამ სერვისებს საჭიროებს რეგიონები და მუნიციპალიტეტები, ხო? დღეს არსებული ესე ვთქვათ კოორდინატორები სამსახურებში, განსაკუთრებით პროკურატურის სისტემაში და შსს-ში, ხო? არის ძალიან მწირი და ფაქტობრივად ვერ სთავაზობს ძალადობა გამოვლილ ქალებს და გოგონებს შესაბამის დახმარებას და შესაბამის სერვისებს. და ზოგადად არასრულწლოვანთა თვითმკვლელობის არაერთი ტრაგიკული შემთხვევის მიუხედავად ისევ და ისევ სახელმწიფოს არსებული პოლიტიკის ესე ვთქვათ რადიკალური ცვლილებების ნება ჩვენ ჯერ ვერ დავინახეთ. მიუხედავად იმისა, რომ ქონდა ძალიან ბევრი მსგავსი ფაქტი. სახელმწიფოს მხრიდან არის ასაკმარისი ყურადღება ზოგადად სუიციდის პრევენციაზე და სისტემა არის მთლიანად ძალიან გულგრილი ამ მოზარდების ზრუნვის პოლიტიკისა და ზოგადად სოციალური თუ ფსიქოლოგიური მხარდაჭერის მექანიზმების შემუშავების კუთხით და საზოგადოებას ნუ აღარ მოვთხოვთ ჩვენ ამ პასუხისმგებლობას. ჩვენ ეს პასუხისმგებლობა და ეს თავდაცვის ესე ვთქვათ მექანიზმები უნდა მოვთხოვთ დღეს სახელმწიფოს. ამიტომაც აუცილებელია რომ მოხდეს ეფექტიანი და ჯეროვნად დროული ესე ვთქვათ გამოძიება, განსაკუთრებით, როდესაც საქმე ეხება ბავშვის თვითმკვლელობამდე მიყვანას და გამოძიების პროცესში აუცილებლად მე ვფიქრობ, რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანია დადგინდეს დროული პირველადი გამოძიება. კარგით, მადლობა თეონა, დაგემშვიდობები, ძალიან გადავაჭალბეთ დროს და კი ეს ცხადია და ფაქტია, რომ სახელმწიფო ინსტიტუციების უნარობა ძალიან კარგად გამოჩნდა ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ბატონო ირაკლი, ცდილობს ბოლო წლების განმავლობაში სახელმწიფო, რომ ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით პრევენცია მოახდინოს, კანონი გაამკაცროს და ამით რაღაცა შემთხვევები დაიყვანოს მინიმუმამდე, თუმცა მაინც არ ვიცი, შედეგი ვერა და ვერ დადგა, დასკვნა გაქვთ, რა წერია კონკრეტულად ამ დასკვნაში და თუ არის საუბარი იმაზე, რომ ვინ იძალადა ამ შემთხვევაში და ვისგან, იმიტომ რომ მე რაც არსებობს, რაც ვიხილეთ და რა განცხადებებიც მოვისმინეთ, თვითმკვლელობამდე მიყვანაში მხოლოდ ერთი მხარე, თუნდაც და თქვენი დაცვის ქვეშ მყოფს დაუდგინდეს ბრალეულობა, მხოლოდ მისი პასუხისმგებლობა არ იქნება, ხო, ამ შემთხვევაში და რაღაცა ამ საქმეში სხვა მონაწილეებიც არიან, ვინც ძალადობდა ამ გოგოზე. ხო, იმიტომ რომ მარტო ერთი პირი არ მიეცეს პასუხისმგებაში. ამაზე ამ დასკვნის საფუძველზე რა შეგიძლიათ? მადლობა, ჩემი პროტესტი გამოიწვია და ეხლა ძალიან მოკლედ მინდა გავიმარტო, როცა მტკიცებით ფორმაში ანუ ვარაუდის დონეზე კი არა, თან როცა საუბრობ რომ საქმის მასალებს არ იცნობ და მტკიცების ფორმაში საუბრობ რომ განხორციელდა სექსუალური ძალადობა. მტკიცებით ფორმაში საუბრობ, საქმის მასალებს არ იცნობ. და დასკვნა არ არსებობს. და არა, და არ დააკავეს პირი და თავის დროზე რომ დაეკავებინათ, ეხლა არ ვიცი, ნუ კი ბატონო, ეხლა თუ ვინმეს პრეტენზია აქვს რამეზე, შეუძლია სხვა დროს მოგვიწვიოთ და ვისაუბროთ. მეც ამაზე არ გავაგზავნე. შესაძლოა ანუ რა უმეტია ორგანოების უნარობის გამო დამნაშავე ვერ დაისახა. ერთი წუთი, სხვა რამეზე ვსაუბრობ. ეს რომ მარტო ერთეული შემთხვევა ყოფილიყო, ანუ მთელი ტელევიზიები, მთელი სოციალური ქსელი მტკიცებით ფორმაში საუბრობს იმაზე, რომ ანუ საქმის მასალებს არ იცნობენ. მაგრამ სექსუალური ძალადობა მოხდა. იმიტომ რომ ადრე არ დააკავენ და ადრე უნდა დაეკავებიათ და ალბათ საშუალება რომ მისცე, იქ სასამართლო აღარაა საჭირო, დადგენილი აქვს ყველაფერი.
ეხლა რაც შეეხება თქვენს კითხვას. პირველი მე წავიკითხავ ამონარიც რას წერს ბავშვი მის ერთ-ერთ ჩვენებაში ფიზიკურ დაზიანებებთან დაკავშირებით და შემდგომ წავიკითხავ ექსპერტიზის დასკვნაში. ბავშვი წერს დამოკითხვაში, რომ სხეულზე, კერძოდ მარჯვენა წინა მხარის გარეთა ზედაპირზე და მარცხენა წვიმის უკანა მხარეს აღმენიშნებოდა მონურჯო ფერის დაზიანება. აღნიშნული დაზიანება მივიღეთ ჩემს საცხოვრებელ სახლში. მე შემთხვევით შევეჯახე კედელს. მე სწორედ აღნიშნული არის გამოწვეული დაზიანება. ამის მერე კიდევ წერს დაზიანებას. ანუ აქ ისეთი დაზიანებები აღნიშნული, რომ შემთხვევით კედელზე შეჯახებით ამ დაზიანებებს ვერ მიიღებდა. რაც შეეხება ახლა ექსპერტიზის დასკვნაში აღწერილი დაზიანებებს. მარჯვენა წინა მხარის გარეთა ზედაპირზე ქვემო მესამედში აღენიშნება მოლურჯო მოიის პროფერის სისხლძარღვეთი ზომით 2-5 სანტიმეტრზე, ასეთივე ფერის სისხლძარღვეთები აღენიშნება მარცხენა წვივის უკანა და შიგნითა ზედაპირის საზღვარზე, ზემო და შუა მესამედის შორის გაფანტული ხასიათის, საერთო ფარცე 8.2-2.1 სანტიმეტრზე, მარცხენა წვივის ზედაპირზე, შუა ქვედა მესამედის საზღვრებზე ირიბად მდებარე ზოლისებრი ფორმის ზომით 10.2-2.1 სანტიმეტრზე, აქაც წერია შესამოწმებლის გამოცემის ეს უკანასკნელი მიიღო კედელზე ფეხის მირტყმით ამდენი დაზიანებები. კიდევ არის ჩამონათვალი ამ დაზიანებების სისხლძარღვეთი ზომით 3.5-1.5 სანტიმეტრზე და ასე შემდეგ. ასევე ნათქვამია, რომ რაიმე მკვლივი ბრაგვის საგნის მოქმედებით არის ეს მიღებული. საუბარია იმაზე, რომ როცა ბავშვი სამჯერ არის გამოკითხული, ნებისმიერი გამოკითხვის დროს რამოდენიმეჯერ არის შეკითხვა დასმული, რომ მასე ხომ არ მოახდინა ჩემი დაცვის ქვეშ ყოფნა ფიზიკური ძალადობა. ჩემი პროტესტი ეხლა ქალბატონ ანასთან დაკავშირებით გამოწვეული არა, გამოწვეული იყო იმით, რომ მტკიცებით ფორმაში რაღაც ეჭვის დონეზე საუბარია გაუპატიურებაზე, შემდგომ საუბარია მტკიცებით ფორმაში სექსუალურ ძალადობაზე. ამბავი რა არის? საერთოდ ვერ დგინდება ვერც გაუპატიურება და ვერც სექსუალური შეღწევა, იმიტომ რომ თურმე პოლიციას თავის დროზე ბიოლოგიური ექსპერტიზა არ გაუკეთებია და ერთი შესაძლოა დააშავა და ვერც ვერ ერთი წუთით ბიოლოგიური ექსპერტიზა არ გაუკეთებიათ. ეხლა ეს არასწორი ნათქვამია, იმიტომ რომ ბიოლოგიური ექსპერტიზა დანიშნულია პატივცემულებო გამოძიების ხანდაზმულობის ვადაგასულია ხო? არა, ერთი წუთით. ბიოლოგიური ექსპერტიზა დანიშნულია, როცა ბავშვი მიიყვანეს, დაინიშნა ბიოლოგიური ექსპერტიზა რას ნიშნავს? ბავშვისგან აიღეს ნიმუშები, ჩემი დაცვის ქვეშ ყოფისგან აიღეს ნიმუშები და დანიშნეს ბიოლოგიური ექსპერტიზა. ექსპერტიზის პასუხი არ არის მზად. ანუ ექსპერტიზა არ ჩატარებულა, გამოძიებას არ მიუღია. საზოგადოებას უთხრათ თქვენ როგორც ადვოკატმა, რა დროს ჭირდება ზოგადად ბიოლოგიური ექსპერტიზის პასუხების მიღებას, იმიტომ რომ ჩვენ გვაინტერესებს ეს ფაქტი და ყველას კი ბატონო, გეტყვით პატივცემული ეხლა რა უმეტია იცი, მე მართალი ექსპერტი არ ვარ და ზუსტად არ შემიძლია ამის თქვა, მაგრამ გამომდინარე იქედან რომ შესაძლოა რამოდენიმე ექსპერტიზა ქონდეს, ექსპერტიზა ჩატარებული, მაგრამ რადგან ბავშვზე იყო საუბარი, ხომ? უპირატესობა უნდა მიენიჭებიათ ამას. არის დაცული ბატონ ერაკლი, საინტერესოა, როდის გაკეთდა ბიოლოგიური ექსპერტიზა? ეს ინფორმაცია მაინც თუ გაქვთ, რომ შემდეგ ობიექტური დასკვნის მოლოდინი გქონდეს. ეს ინფორმაცია ბუნებრივია საქმის მასალებში არის, ეხლა მე ზუსტად არ მინახია, როდის გადააგზავნეს ეს ნიმუშები ექსპერტიზაზე. და ახლა ექსპერტიზა თუ არ მიუვიდა გამოძიებას, ხო, ბუნებრივია. კარგით და აი პირველი ბლოკი დასასრულისკენ რომ წავიდეთ, მოკლედ თქვენი რეკომენდაცია რა იქნება ამ შემთხვევაში და ვის მისამართით გექნებათ ყველაზე მეტი შენიშვნა და თხოვნა რომ ხო განხორციელდეს და დადგეს ობიექტური შედეგი საბოლოო ჯამში საერთოდ ამის მოლოდინი. პირველ რიგში ეხება განათლების სამინისტროს გთხოვთ ჩვენი შვილებისთვის სკოლებში დაამატეთ საგანი სექსუალური ცხოვრების შესახებ, რომ ბავშვებმა დროულად იცოდეს ინფორმაცია თუ რას ნიშნავს სექსუალური ძალადობა, თუ როგორი სახის შეიძლება იყოს, რომ ბავშვს რომელსაც ეხებიან და ეს არ არის მისთვის სასიამოვნო ფაქტი, შეიცნოს ეს ფაქტი და დროულად დაიწყოს რეაგირება და მიაწოდოს უფროს ადამიანს ინფორმაცია და უნდა იცოდეს ვინ შეიძლება იყოს ის შეიძლება იყოს კლასის დამრიგებელი, სკოლის ფსიქოლოგი, სოციალური მუშაკი, იცოდეს ჩვენმა შვილებმა საკუთარი თავის დაცვა და ესე სიბნელეში არ აცეცებდეს თვალებს. ძალიან გთხოვთ განათლების სამინისტროს მიუმართავთ ხოვნით. ბოლოს და ბოლოს გვაღირსეთ
ეს საგანი სკოლებში, რომ ჩვენმა შვილებმა შეძლონ საკუთარი თავის დაცვა და რა თქმა უნდა, მექნება ხელისუფლებასთან რეკომენდაციები, თუმცა ვიცი, რომ ამას ძალიან ისედაც დიდი ხანია ვიძახით, რომ გააძლიერეთ სოციალური მუშაკები და დაამატეთ სოციალური მუშაკები ქობულეთში განსაკუთრებით. კი, ნამდვილად ამაზე აქციაც ჰქონდათ და იმის მაგივრად რომ სოციმუშაკები დამატებოდათ, შეამცირნენ შტატები. ბარემ აქვე კითხავთ, თქვენ მაინც ანუ მზრუნველობა მოკლებული ბავშვები ყავთ და გაქვთ ურთიერთობა და კარგად იცნობთ ამ სფეროს არანაკლებ ვიდრე სოციალური სააგენტო და სხვა პასუხისმგებელი ინსტიტუციები და აქედან გამომდინარე არ ვიცი, ვაძლევთ თავისუფლებას კითხოთ. ფიქრობთ რომ ეს კონკრეტული მოზარდი იმ მტკიცებულებებს ამ არსებული რეალობის გათვალისწინებით, რაც ახლა ჩვენთვის არის ცნობილი, ეს ბავშვი ექვემდებარებოდა ოჯახიდან გაყვანას. ფიქრობ კი არა, ფიქრობ უპირველეს ყოვლისა რა ქმედით ნაბიჯიც უნდა გადადგმულიყო, ბავშვი უნდა გაყვანილიყო უსაფრთხო ადგილას, რადგან თუ ბავშვი სამ დაკითხვის ოლქში სხვადასხვა ინფორმაციას აფიქსირებდა, აქ უკვე უნდა გქონოდა საფუძვლიანი ეჭვი, რომ მასზე ან ოჯახის წევრი, ან ვიღაცა ძალადობდა და ის რომ მიგვეღო რეალური სურათი ამ ბავშვისგან თუ რა ხდებოდა სინამდვილეში, ამისთვის აუცილებელი იყო მისი იზოლირება და ძალიან მწუხარ რომ ესე დაგვიანებით უკვე ვიძახით, ვის რა უნდა გაგვეკეთებინა, ეს უნდა გაკეთებულიყო, იმიტომ რომ ამისთვის ქვეყანა ხარჯავს უამრავ ფულს, უამრავი ტრენინგი უტარდება სოციალურ მუშაკს, პოლიციას, გამომძიებელს, სკოლას, საგანმანათლებლო სისტემას და ჩვენი ბიუჯეტიდან უზარმაზარი თანხები მიედინება ამ ხალხის განათლებაში. ეხლა უკვე დაგვიანებულია თითის გაშვერა ვიღაცისკენ. მადლობა, მადლობა. პასუხისგებლობების ნაწილზე გავაგრძელებთ განსაკუთრებით მეორე ბლოკში საუბარს გარდა ანუ ფაქტისა და რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში უკვე სხვა სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით. ძალიან მოკლედ ბატონო ირაკლი, უნდა დავასრულოთ. აბსოლუტურად არასწორია მიდგომა, როცა ჯერ სასამართლო არ ჩატარებულა და ადამიანი უკვე დამნაშავედ ყავს გამოცხადებული. ფაქტობრივად თუ შევხედავთ რა ხდება დღეს, ხო? მაშინ არ გვინდა ჩვენ სასამართლო. იმედი ამის შემდეგ მაინც იქნება გამოძიება ბატონო ირაკლი. მომხრეა და მტკიცებით ფორმაში საუბრობს რომ სექსუალური ძალადობა განხორციელდა და ჩემი დაცვის ქვეშ ყოფნა განახორციელა. კი ბატონო, ხელი მოგიმართოთ ღმერთმა, თუ კი თქვენ ასე გესმით სამართლებრივი მტკიცებით ფორმაში ვინ საუბრობს ბატონო ირაკლი, უბრალოდ ჩვენ როდესაც ჟურნალისტები ვამბობთ, ყოველთვის ვაყოლებთ ვინ ამბობს და ვინ ირწმუნება ამას. არა, მტკიცებით ფორმაში როცა რომ დროზე უნდა დაეკავებინათ საქმის მასალებს თუ არ იცნო. არ საუბრობს ბატონო ირაკლი, არ მომისმენია არც ერთი ჩემი კოლეგისგანო, ვინმე მტკიცებით ფორმაში ესაუბრა, ყოველთვის ვეყრდნობით ხოლმე ან ერთის, ან ორის, ან სამი რამდენი მხარე წავს ამ საქმეს მონაწილეების განცხადებას, მათ შორის თქვენ ამ შემთხვევაში ამ სტუდიაში. ამისათვის არსებობს ტერმინები დასაბუთებული ვარაუდი, ალბათობის მაღალი ხარისხი და გონივრულ ეცმიღმა. დაცვის მხარის ადვოკატი ამას ამბობს. ამის თქმის უფლება მაქვს და სხვა გადაცნობა მე არ ამგონია მქონდა. არა, თქვენზე არ მაქვს ალბათ. ხო, არც ჩემი კოლეგებისგან არ მომისმენია. კი ბატონო, ვიღაცა შეიძლება საუბრობდეს, ანუ დაინტერესებული მხარე მტკიცებით ფორმაში, რეკლამის შემდეგ სხვა სტუმრებთან ვართ პირდაპირ ეთერში, დაგველოდეთ.